ოლიმპიური ჩემპიონი დაუღალავით შრომის გარეშე ვერ გაქ. ნერვული სისტემა როგორ აგაქ და ფსიქოლოგიურად როგორ ახარ მომზადებული, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. საჯობას ისულიყო პრობლემები. ქართველები რატომღაც აკლებათ მოვდიოდით თვალში. საბჭოთა ხელისუფლება როგორ უყურებს მოჭიდავეს ჩემპიონობამდე და ჩემპიონობის მერე ოლიმპიადაზე? რა იცვლება ამით? მომზადდნენ ამ სპორტ კომიტეტში ეროვნული მოძრაობის ლიდერები. თქვენი ადგილი საბჭოთა კავშირის ნაკრებში არ არის და უნდა დაანებოთ თავი. ისიც გვითხრეს, რომ თქვენ მამლუქები ხართ. როდესაც გამოაცხადეს უკვე დამოუკიდებლობა, ჩვენ მაშინ ევროპის ჩემპიონატზე მივდიოდით და მოვიდა შემდეგ ტელეგრამა, რომ საქართველოს სპორტსმენები ყველა დაუბრუნებულიყავით სახლებში. მე ჩამოვშორდი სპორტს.